ჩვენთვის გახდა ცნობილი, რომ პირი, რომელმაც თქვენ გაგათავისუფლა სამსახურიდან, არის გამგებლის პირველი მოადგილის ნათესავი. თქვენ თუ გაქვთ ინფორმაცია, როგორი ნათესავი არის და ვინ დაინიშნა თქვენს ადგილს? გამგებლის პირველი მოადგილე ჯამბულად გამხაძეს, როცა მიმართე, იმიტომ რომ გადამისამართება მომცეს უკვე იქით, რომ მისი დავალებით მოხდა ჩემი გათავისუფლება, იძულებული გახდი, რომ მიზეზი მიკითხა. რატომ გამათავისუფლე? Ну, რატო ხდება ესე ასეთი ამბები, რატო ხდება ჩვენს გაერთიანებაში? მივაკითხე და მეუთხარი, რომ გავიგე მეთქე ასე, რომ მიხეილ ქოსაშვილი თქვენი ნათესავი ყოფილა და вам გეკითხებით მეთქე უბრალოდ, რომ შეიძლებოდა ესე ჩემი გათავისუფლება? ეს მე ზუსტად დაუსვი საკითხი ამაზე, რომ ნეპოტიზმი ხომ არ არის თქო, ну რა ინტერესი იყო? Ман მითხრა, რომ მიხო ქოსაშვილის папа და папаჩები ბიძაშვილები ძმები იყვნენ და საიდან ჩემი ნათესავია? ნათესავში ითვლება ოჯახის წევრიო. Михо Косашунс, როცა შევეკითხე, რომ როგორი ნათესავები არიან ესენი? Папის ძმე, папის ძმათა საერთო პაპები ყავთ. საერთო პაპები ყავთ და რამდენადაც ვიცი, იმიტომ რომ თვითონ ჯამბულად გამხაძე მითხრა. რა შეეხება მიხეილ ქოსაშვილს? მიხეილ ქოსაშვილს, როცა მას ვკითხე, რომ ნათესავია და ამნიშნით, რომ არ დანიშნულიყავი, რა თქმა უნდა, აქ სხვა კადრი მოვიდოდა და ის, რა თქმა უნდა, ამას ჩემს პიროვნებას დაინახავდა და უფრო მეტად გაეცნობოდა ამ შინაგანაწესაც, დებულებასაც, ყველა შეიძლება უფრო კომპეტენტური ყოფილიყო და მე ამ ნეპოტიზმის მსხვერპლი არ გამხდარიყავი. რაც შეეხება მიხო ქოსაშვილს ნათესაობაზე, რომ შევეკითხე, მან მითხრა, ჩემს ქორწილში არ ყოფილიყო და როგორი ნათესავიაო? Ну, უბრალოდ სასაცილოა. Сатирали რომ არის ეს. მე საწუხაროდ ძალიან ბევრი ჩემი ნათესავის ქორწილში ვერ მივდივარ, თუნდაც იმ დროს ვიდეო გადაცემაში ვსიმართე.